დიდი ხანია ხალხიც ამაზე ლაპარაკობს, რომ გამა განიცდის სტაგნაციას. აი ამ ივენთს რო უყურებ და გეუფლება ეგ აზრი, რომ ორგანიზაცია სტაგნაციას განიცდის? ივენთები ძალიან ხშირად არის ისეთი, როგორსაც უცხოეთში ვერც კი ნახავ. ემოციის მაგაზე მაქვს საუბარი, ამიტომ ანუ ხალხის აზრი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არ ნიშნავს ეს იმას, რომ ყოველთვის სწორია. ამიტომ ვერ დავეთანხმები ხალხს, ვფიქრობ, ორგანიზაცია წინ მიიწევს, დღევანდელი ივენთი ამის დასტურია. მე ჩემს მხრივ მადლობას მებრძოლებს მოვუხდი ასეთი ბრძოლისთვის, ეს არნახული საღამო იყო, ზეიმი ერთგვარი ასეთ საბრძოლო ხელოვნებისთვის. ბიჭებმა თავიანთი მაქსიმუმი მართლა ყველამ თავიანთი მაქსიმუმი გააკეთეს და ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ივენთი იყო დაწყებული პირველი ბრძოლიდან დამთავრებული ბოლო ბრძოლამდე. კი ბატონო, და მაინტერესებს მომავალში.